ძვირფასო თანამემამულეებო, მოგესალმებით. დღეს თქვენთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს ირანზე, სადაც საგანგაშო მოვლენები მიმდინარეობს. ბოლო მონაცემებით, ოფიციალური ირანული მონაცემებით 2000 ადამიანი არის დაღუპული, ხოლო არაოფიციალური ოპოზიციის მონაცემებით დაახლოებით 12000 დაღუპულია ბოლო 3 დღის განმავლობაში. ეს ყველაფერი ხდება იმის ფონზე, რომ ეგრეთ წოდებულმა სულიერმა ლიდერმა ირანის ალი ხამენეიმ მოუწოდა ისლამური რევოლუციის დამცველთა ესე იგი კორპუსს გუშაკებს, რომ ცეცხლი გახსნან მოქალაქეების წინააღმდეგ, რადგანაც მათ უწოდა ტერორისტები ამერიკის და ისრაელის შემოგზავნილი ესე იგი აგენტურა და პრაქტიკულად ამის შედეგად მოქალაქეებს გაუხსნეს ცეცხლი და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ საშუალოდ რეალურად რო შევაფასოთ, დაახლოებით საშუალო მონაცემები არის რეალური, ანუ დაახლოებით 6-7 დაღუპული არის ობიექტური მონაცემები ამ სიტუაციაში. მდგომარეობა დამძიმებულია იმითაც, რომ შეზღუდულია მნიშვნელოვნად ინფორმაციის წვდომა. ირანმა შეზღუდა ინტერნეტი უკვე 3 დღის განმავლობაში და პრაქტიკულად 99% არის ინტერნეტის კავშირი შეწყვეტილი ირანთან. ამავდროულად შეწყვეტილი ასევე საერთაშორისო ზარები ტელეფონების მეშვეობით, ანუ საერთაშორისო ზარების ქსელი. გარდა ამისა, ირანი რადიოელექტრონული თავდაცვის მექანიზმების მეშვეობით აქტიურად ახშობს Starlink-ის სატელიტურ ინტერნეტს ილონ მასკის, რომელიც მნიშვნელოვნად ეხმარება მოქალაქეებს ინტერნეტის კავშირის დამყარებაში, კერძოდ ეს უკანონოდ ითვლება, მაგრამ ზოგიერთს გააჩნია და შეუძლია ამ შემთხვევაში გვერდი აუაროს აი ამ ინტერნეტის ჩახშობის კოორდინირებულ მცდელობას რეჟიმის მიერ. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა საათების წინ განაცხადა, რომ ახლა უკვე ელოდება ოფიციალურ ინფორმაციას მისი სადაზვერვო ესე იგი უწყებების მხრიდან, თუ გადაკვეთეს თუ არა ის წითელი ხაზი, რომელიც მან დაუსახა ამ რეჟიმს და ეს გულისხმობდა, რომ საკუთარი მოქალაქეების მკვლელობა არ უნდა განეხორციელებინათ აიათოლას რეჟიმის წარმომადგენლებს. და ამის შემდეგ ტრამპმა პირდაპირ თქვა, რომ მოუწოდებს ირანელ ხალხს გააგრძელონ ბრძოლა და აქციები საკუთარი თავისუფლებისთვის და რომ შეერთებული შტატების დახმარება გზაშია. ამ ყველაფერზე, ამ მნიშვნელოვან საკითხებზე დღეს თქვენთან ერთად დეტალურად ვისაუბრებთ და გავაკეთებთ გარკვეულ პროგნოზს, ასევე დავამატებ, რომ საინტერესო მსჯელობა გველოდება კონკრეტულად თურქეთიდან გაჟღერებული გზავნილების შესახებ, რომელიც უკავშირდება ირანის ტერიტორიაზე მცხოვრები თურქების მომავალს და მათ დღევანდელ პოზიციასაც. სანამ გადავალთ ამ საკითხებზე, გთხოვთ, რომ აუცილებლად დაალაიქოთ ეს ანალიზი, ამით თქვენ აფასებთ არა სათაურს, არამედ ჩემს საქმიანობას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი არხის შემდგომი გავითარებისთვის, ისევე როგორც იმისთვის, რომ მე შემეძლოს კიდევ უფრო მეტი ანალიზის მომზადება, რადგანაც ამით არხი მნიშვნელოვნად ვითარდება. პარალელურად გთხოვთ, რომ ასევე გამოიწეროთ არხი, შეტყობინებები ჩართოთ, დაწეროთ თქვენი კომენტარები არავის შეურაცხყოფის გარეშე და ამავდროულად, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მხარი დაუჭიროთ არხს სურვილის შემთხვევაში აღწერაში მოცემული საშუალებების მეშვეობით. ახლა კი გადავიდეთ თვითონ თემაზე, დეტალურად განვიხილოთ ეს ყველა საკითხი. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ირანში მდგომარეობა კრიტიკულ ფაზაში გადავიდა იქედან გამომდინარე, რომ აიათოლას რეჟიმმა დაინახა, რამდენად მოწყვლადი არის თავად რეჟიმი. და დაინახა, რომ მოქალაქეების უკმაყოფილების დონე არის მასშტაბური, ეს აღარ უკავშირდება მხოლოდ ეკონომიკას, არამედ მოქალაქეები ითხოვენ ეკონომიკური ცვლილებების განხორციელებას ქვეყანაში. და პოლიტიკური ცვლილებების მათ შორის, რაც ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკური ცვლილებების განხორციელება შეუძლებელი არის და მოქალაქეებს ეს უკვე ესმით ამ ხელისუფლების პირობებში და შესაძლებელი იქნება მხოლოდ და მხოლოდ იმ ვითარებაში, თუ მოხდება ხელისუფლების ცვლილება. და პირველად ისლამური რესპუბლიკის ისტორიაში 50 წლის განმავლობაში პრაქტიკულად
მოქალაქეებს გაუჩნდათ რეალური სურვილი და რეალური შესაძლებლობა და იმედი იმისა, რომ შეუძლიათ შეცვალონ პოლიტიკური ხელმძღვანელობა. აქედან გამომდინარეობს პირდაპირ მხარდაჭერა შაჰ რეზა ფეჰლევის მიმართულებით, რადგანაც მოქალაქეები მასში ხედავენ პოლიტიკურ ალტერნატივას, სხვა უბრალოდ ლიდერი პრაქტიკულად არ ყავთ და ეს არ ნიშნავს, რომ რეზა ფეჰლევისადმი მხარდაჭერა არის ძალიან დიდი, ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ ყველაზე დიდია და სხვა რეალური ალტერნატივა უბრალოდ არც ჩანს. სწორედ ამიტომ რეზა ფეჰლევის მხარდაჭერა, მათ შორის სოციალურ ქსელში, სანამ ინტერნეტს გათიშავდნენ, მისი ვიდეოების ესე იგი ნახვის მაჩვენებელი იყო აბსოლუტურად რეკორდული 10-ობით და 100-ობით მილიონი ადამიანის ნახვა, დიდი ნაწილი მოდიოდა სწორედ ირანზე. ამიტომ ერთი მხრივ რეჟიმმა გათიშა ინტერნეტი, რომ წვდომა შეზღუდოს მოქალაქეების საერთაშორისო ამ ინფორმაციის წყაროებზე, მეორე მხრივ რეჟიმმა პირდაპირ ბრძანება გასცა და ეს აიათოლა ხომენეიმ გააკეთა, რომ ცეცხლი გახსნან, მოკლან მოქალაქეები. პრინციპში უზარმაზარი რაოდენობის მოკლულებზე არის საუბარი, თუნდაც თუ შევაფასებთ ოფიციალურ მონაცემებს 2000, საშუალო მონაცემებს 6000 და ოპოზიციურ მონაცემებს 12000, კატასტროფულ რიცხვებზე არის საუბარი რამდენიმე დღის განმავლობაში. ასევე საუბარია 10-ობით 1000 დაკავებულზე, რომელთაგან ძალიან ბევრს კი არა, პრაქტიკულად უმრავლესობას ემუქრება ჩამოხრჩობა, იმიტომ რომ რეჟიმს გააჩნია ასეთი მექანიზმი, ესე იგი სიკვდილით დასჯის. აქვე არის ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რაში ედება ბრალი აი ამ მოქალაქეებს, ვით ციხეშია და ვისაც ესე იგი ემუქრება, რომ ჩამოახრჩონ. ეს არის ჭყალებში ღმერთის წინააღმდეგ ბრძოლა. რადგანაც აიათოლას რეჟიმი დგას რელიგიურ ფუნდამენტალიზმზე, აიათოლას რეჟიმი თავს ღმერთის მიერ დასმულ ხელისუფლებად ასაღებს ან წარმოადგენს და ამის შედეგად შესაბამისად ნებისმიერი ვინც ებრძვის ამ რეჟიმს და აიათოლას, ებრძვის მათი შეფასებით ღმერთს. ეს არის ფუნდამენტალისტური ესე იგი რელიგიური, კონკრეტულად ისლამისტური ნიშნავს პოლიტიკური ისლამის მიმდევართა ჯგუფი, რომელიც ამის მეშვეობით ადამიანის უფლებებს კატასტროფულად უგულებელყოფს. ჩვენ ხედავთ, რა თქმა უნდა, ასევე ამის საერთაშორისო მდგენელსაც. მიზეზი პროტესტის უკავშირდება ეკონომიკურ კრიზისს, რომელიც გამომდინარეობს პოლიტიკიდან ირანის, მათ შორის იქედან, რომ ძირითადი თანხები მიდის ირანის შემოსავლების ბირთვულ პროგრამაზე, მიდის ბალისტიკური რაკეტების პროგრამაზე და ასევე მიდის პროქსი ძალების, ანუ იემენში ჰუსიტების, ერაყში სხვადასხვა დაჯგუფების, ლიბანში უпростоრად. ლიბანანი არის სომხურად. ლიბანში, ესე იგი ჰეზბოლაჰის ძალების დაფინანსების მიმართულებით, რაც ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ირანისთვის ეს გარე ომი, გარე მტერი გაცილებით უფრო პრიორიტეტულია, ვიდრე შიდა მოქალაქეების კეთილდღეობა. ამიტომ მოქალაქეებს ეხლა ესმით, რომ ეს ბრძოლა უბრალოდ შეიძლება ბოლო აღმოჩნდეს და ლოზუნგებშიც ამბობენ ამას, ბოლო ბრძოლაა, მაგრამ უმატებენ. შაჰ რეზა ფეჰლევი დაბრუნდება და ეს იმედი მოქალაქეებს გააჩნიათ. ვრცელდება ინფორმაცია, რომ შეერთებული შტატების პრეზიდენტის სპეციალურმა წარმომადგენელმა სტივ ვიტკოფმა გამართა შეხვედრა შაჰ რეზა ფეჰლევისთან ერთად და განიხილეს ირანში მიმდინარე მოვლენები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა არის და შესაბამისად მეტყველებს იმაზე, რომ გარკვეული კოორდინაცია არის რეზა ფეჰლევისა და შეერთებული შტატების ხელისუფლების. ამავდროულად ხედავთ, რომ გზავნილებიც თანხმედრაშია. შაჰ რეზა ფეჰლევი ღიად არ უჭერს ხარს შეერთებული შტატების მიერ სამხედრო მოქმედების დაწყებას, ეს მის ქვეყნის წინააღმდეგ იქნებოდა აგრესია გარკვეულწილად, ამიტომ ამას ხარს როგორ დაუჭერს, თუმცა გასაგებია, რომ რეალურად მომხრეა ყველა შეერთებული შტატების ასეთი ქმედებების. რატომ? იმიტომ რომ შეერთებულ შტატებს აქვს კონკრეტული მოთხოვნები ირანის მიმართ და ამ მოთხოვნებს ირანი არც აწარმოებს, არც ასრულებს. და ეს მოთხოვნები გულისხმობს
ბირთვული პროგრამის შეწყვეტას, ბალისტიკური რაკეტების პროგრამის შეწყვეტას, ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის პროგრამის შეწყვეტას და ამავდროულად გულისხმობს პოლიტიკური პატიმრების გამოშვებას. რეჟიმი ამაზე წამსვლელი არ არის. საპირისპიროდ, რეჟიმი ძალიან აქტიურად ემზადება ომისთვის. კერძოდ ემუქრება ისრაელს და ამავდროულად შეერთებული შტატების სადაზვერვო წყაროები ამბობენ, რომ რეჟიმს გააჩნია დაახლოებით 400 კილოგრამი ამ მომენტისთვის გამდიდრებული 60%-მდე ურანი. რაში სჭირდება რეჟიმს 60%-მდე გამდიდრებული ურანი, თუ მისი მტკიცებით მარტო მშვიდობიან ბირთვულ პროგრამას აწარმოებს, ანუ ელექტროენერგიის მიღების მიზნით და ამას სჭირდება 10%-იანი გამდიდრების ურანი. ხოლო ბირთვულ იარაღს 90%-იანი ესე იგი გამდიდრების ურანი. ისრაელის მტკიცებით დაახლოებით 10 ბირთვული იარაღის შექმნის შესაძლებლობა აქვს ირანს ამ 400 კილოგრამი ბირთვული საწვავის იარაღის, ანუ ნედლეულის გამოყენების მეშვეობით 90%-მდე გამდიდრებას თუ მიიყვანს. გარდა ამისა, ქიმიური და ბიოლოგიური მდგენელი ბალისტიკური პროგრამის არანაკლებ საფრთხეს წარმოადგენს. უნდა გითხრათ, რომ გუშინ აქტიურად არაბულ ქვეყნებში შეერთებული შტატების სამხედრო ძალების, საერო თავდაცვის ძალების მობილიზაცია, გააქტიურება და გარკვეულწილად გაერთიანება მიმდინარეობს და ეს გამოაცხადა შეერთებულმა შტატებმა, რომ კატარის ბაზის ალ-უდეიტის ბაზის ხელმძღვანელობით შეერთებული შტატების ყველა ბაზის საერო თავდაცვის სისტემების ინტეგრაცია მოხდება და მოხდა პრაქტიკულად უკვლეო. რამდენად ზუსტად ტექნიკურად მოხდა თუ არა, ამაზე ჩემი კომენტარი ამ შემთხვევაში ნაადრევი იქნებოდა, თუმცა ეს განაცხადეს შეერთებულმა შტატებმა. ზუსტად იგივენაირად, ბოლო საათების განმავლობაში, ან ბოლო 24 საათის განმავლობაში ებრაული სხვადასხვა წყარო ადასტურებს, მათ შორის დამოუკიდებელი, რომ ისრაელის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ძალიან აქტიური მოძრაობა საერო თავდაცვის სისტემების, მათ შორის ტჰადის, რომელიც შორეული მანძილის ბალისტიკური რაკეტების კოსმოსში პრაქტიკულად ან ატმოსფეროს ზედა ნაწილში ესე იგი ჩამოგდებას გულისხმობს, ასევე ჰეც-3-ის და ბარაკ ტიპის საერო თავდაცვის სისტემების აქტიური განლაგების პროცესი მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმის მანიშნებელია, რომ პროცესი უკვე კრიტიკულ ფაზაში გადავიდა. ამას ასევე უკავშირდება რამდენიმე საათის წინ შეერთებული შტატების, გერმანიის, საფრანგეთის, გაერთიანებული სამეფოს, იტალიის, მათ შორის ჩინეთის და კიდევ რიგი ქვეყნის განცხადებები, რომ მათმა მოქალაქეებმა დაუყოვნებლივ დატოვონ ირანის ტერიტორია. ფრენები ირანის მიმართულებით შეწყვეტილია და ეს დაუყოვნებლივ დატოვეთ ირანის ტერიტორია ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ სამხედრო მოქმედებები პრაქტიკულად მზად არის. მეტსაც გეტყვით, ისრაელის დაზვერვითი წყაროები ამბობენ, რომ პრეზიდენტ ტრამპს უკვე აქვს გადაწყვეტილება მიღებული და საუბარია მხოლოდ იმაზე, როდის დაიწყება ეს მოქმედებები. გეტყვით, რომ რეგიონში არ იმყოფება ამერიკული ავიამზიდი, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ამერიკის შესაძლებლობებს რეგიონში, თუმცა ეს შეიძლება გარკვეულწილად მოულოდნელობის ფაქტორიც იყოს, იმიტომ რომ ავიამზიდი დარტყმითი ჯგუფის გარეშე მასშტაბური მოქმედებების დაწყება გარკვეულწილად საეჭვო შეიძლება იყოს ირანისთვის და ეგონოს, რომ ასეთი მოქმედებები არ დაიწყება. მეორე მხრივ, შეერთებული შტატების ადგილზე სხვა ძალების კონცენტრაცია საკმარისია, თუ ეს დარტყმა იქნება მასშტაბური და პარალელურად, როგორც კი დაიწყება საომარი მოქმედებები, მაგის შემდეგ შეერთებული შტატები უფრო თამამად გადაისროლებენ აქეთ ძალებს, იმიტომ რომ ეხლა ნებისმიერი გადაადგილება ირანისთვის გაფრთხილებასაც ნიშნავს გარკვეულწილად, ირანი მიხვდება, რომ საომარი მოქმედებები გარდაუვალია. და ეს უნდა გავიაზროთ ასევე, რადგანაც კიპროსიდან, კერძოდ კუნძულიდან აქტიურად მიმდინარეობს ბრიტანული საერო ძალების გადასროლა ერაყში მათ შორის. ერაყის სივრცე იყო გამოყენებული, ისე როგორც იორდანიის, ივნისში 2025 წლის ომის დროს, როდესაც ძირითადად მიზანი იყო თავდაცვა და შეერთებული შტატებთან ერთად თავდაცვაში აქტიურად მონაწილეობდა საფრანგეთიც და გაერთიანებული სამეფოც, როდესაც ირანი შემდეგ უკვე ისროდა ისრაელის მიმართულებით.
საბოლოო ჯამში უნდა ვთქვათ, რომ მოვლენები ძალიან კრიტიკულ ფაზაში არის შესული. საკმაოდ რთული მდგომარეობა არის ამ მომენტისთვის შექმნილი და ჩვენ ხედავთ არაბული ქვეყნების და თურქეთის მოწოდებებს, რომ იქნებ შეერთებულმა შტატებმა თავი შეიკავონ ასეთი მოქმედებებისგან, რადგან ეს გამოიწვევს გარკვეულწილად სერიოზულ დესტაბილიზაციას ახლო აღმოსავლეთში. პრინციპში უნდა ვთქვათ, რომ შეერთებულ შტატებს ჩემი აზრით გარკვეულწილად არ გააჩნია ეხლა შესაძლებლობა უარი თქვას ამ მოქმედებებზე. თუ ახლა შეერთებული შტატები არ მოვლენ დასახმარებლად პროტესტის და წინააღმდეგობის ან აჯანყების, როგორც გინდათ ისე დავარქვათ, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამას ჩაახშობენ, ყველაზე მებრძოლ ნაწილს საზოგადოების უბრალოდ მოკლავენ და ამით მოკლავენ ნებისმიერ წინააღმდეგობას და შეერთებულ შტატებს ხელში შერჩება წინააღმდეგობის გარეშე რეჟიმი, უნდობლობით მათ შორის აი ამ მოქალაქეების თავისუფლების მებრძოლი მოქალაქეების უნდობლობით შეერთებული შტატების მიმართ და ამას დაემატება რეჟიმი კიდევ უფრო გაცოფებული და უფრო აგრესიული, რომელიც გააგრძელებს ბირთვული ბალისტიკური პროგრამის განვითარებას და ის იქნება მიმართული ისევ ისრაელის და შეერთებული შტატების ბაზების და მოკავშირეების წინააღმდეგ. რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად პრობლემა კიდევ უფრო გაიზრდება და დროთა განმავლობაში შეერთებულ შტატებს მაინც მოუწევთ გარკვეული ქმედებების წარმოება ირანის წინააღმდეგ. ამიტომ თუ ასეთი ქმედებების წარმოება გარდაუვალია, ჯობია ახლა განახორციელონ. ჩემი აზრით ეს არის ანალიზი სწორი ამერიკის პოზიციიდან თუ შევხედავთ. ირანის პოზიციიდან კი გადარჩენა არის ერთადერთი, ანუ რეჟიმის გულისხმობ, გადარჩენა არის ერთადერთი შესაძლებლობა ამ კუთხით, საკმაოდ ახლა სუსტად არის, ყველაზე სუსტად ისლამური რესპუბლიკის ისტორიაში. ცალკე უნდა ვისაუბროთ თქვენთან ერთად იმ მდგენელზე, რომელსაც ქვია თურქული ფაქტორი. კერძოდ თქვენთან ერთად ვსაუბრობთ აქტიურად თურქეთის და სირიის ცენტრალური ხელისუფლების და ერთი მხრივ და მეორე მხრივ ქურთების ძალიან აქტიურ დაპირისპირებაზე და საომარ მოქმედებებზე სირიის ტერიტორიაზე. მაგრამ ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ ირანის ტერიტორიაზეც გარკვეული პროცესები მიმდინარეობს. კერძოდ, ყველაზე აქტიური რეჟიმთან მებრძოლი ამ მომენტისთვის ჩანან ქურთები. გარკვეულწილად საუბარია, რომ რამდენიმე ქალაქში ან სოფელში დაიკავეს ისლამური რევოლუციის დამცველთა ამ გუშაკთა კორპუსის შენობები, სადაც იარაღი ჩაიგდეს ხელში. ამის შედეგად თურქული ნაციონალისტური პარტიის და მოძრაობის ლიდერმა ერდოღანის კოალიციურმა მოკავშირემ დევლეთ ბახჩელიმ რუხიმგლების ფაქტიურმა ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ირანელი თურქები, მათ შორის აზერბაიჯანელები, ქაშქაიები და თურქმენები, სამი ჯგუფი ცხოვრობს ძირითადად. აზერბაიჯანელები ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში ცხოვრობენ, თურქმენები ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, ხოლო ქაშქაიები სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში. უნდა მზად იყვნენ ირანის მოვლენებისთვის, მათ შორის თხილად იყვნენ, რადგანაც მათ საფრთხე ემუქრებათ ქურთებისგან, რომლებიც შეიარაღებული არიან, ანუ ბახჩელიმ და აზერბაიჯანელები აქ, სადაც ახლოს ცხოვრობენ, არ არიან შეიარაღებულიო და ეს არისო პრობლემა. ამით გარკვეულწილად მინიშნებაც მისცეს საფრთხე ვისგან შეიძლება მოდიოდეს მათი პერსპექტივიდან, ვისთან იქნება დაპირისპირება აუცილებელი და კონფლიქტი და ეს არის ქურთები. ანუ როგორც ჩანს ირანის ტერიტორიაზე თუ დაიწყება დიზინტეგრაციის პროცესები, ანუ ირანის დაშლის პროცესები, ჩვენ დიდი ალბათობით ვნახავთ გარკვეულ დაპირისპირებას თურქებს, ანუ ირანელ თურქებს, ანუ აზერბაიჯანელებს ან აზერებს, როგორც თავის თავს ეძახიან, დაპირისპირებას ქურთებთან. და ქურთებისთვის ეხლა არის გარკვეულწილად, თქვენ თვითონაც კარგად ამას ხვდებით, გარკვეულწილად ის დრო, მოსულია ის ყველაზე მნიშვნელოვანი დრო, როდესაც ერთი მხრივ ბრძოლა აქტიურად მიმდინარეობს სირიაში, მეორე მხრივ ირანში, ერაყში სიტუაცია სტაბილურია, მაგრამ თავად თურქეთში იცით, რომ წნეხი პოლიტიკური ქურთებზე საკმაოდ დიდია. და ქურთებისთვის ეს შეიძლება იყოს საკვანძო მომენტი, შესაბამისად ქურთებს მოუწევთ გარკვეულწილად ბრძოლა და ამ ბრძოლაში რა მოხდება მათთან არავინ იცის.
ირანის დაშლის პროცესები თუ დაიწყება, აშკარა არის უკვე იკვეთება ეთნიკური მდგენელი, მათ შორის კონკრეტულად ირანის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში, რაც ჩვენთან პირდაპირ კავშირში არის, სამხრეთ კავკასიის სამხრეთში არის ეს ყველაფერი და პირდაპირ ასევე ეხება აზერბაიჯანის პოლიტიკას, რადგან ეს ცნობილი არის, როგორც სამხრეთ აზერბაიჯანი, ეს თემა ბაქოდან ხშირად ისმის ხოლმე. ზოგადად შეგვიძლია თქვათ, რომ მე ვფიქრობ, მოქმედების ფანჯარა რამდენიმე დღე არის რეალურად, ანუ დღეებზე გადის და არა კვირეებზე. გაცილებით ნაკლები არის ალბათობა კვირეებზე, რომ გაიწელოს პროცესი. უფრო, ანუ მეორე მხრივ ნაკლებია ალბათობა, რომ ჩემი აზრით საათებში, ანუ გადაწყდეს. ვერ ვიტყვი, რომ აი უახლოესი რამდენიმე საათში შეიძლება ეს მოვლენები მაინც და მაინც გადაწყდეს. არ არის გამორიცხული, მაგას არ ვამბობ. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ალბათობით თუ ვუყურებთ, რამდენიმე უახლოესი დღე არის აი მთავარი ფანჯარა ჩემი აზრით მოქმედების და რა თქმა უნდა შეერთებული შტატები შეარჩევენ გარკვეულწილად მოულოდნელ მომენტს დარტყმისთვის. დარტყმისთვის მთავარი ობიექტები ცხადია იქნება ისლამური რევოლუციის დამცველთა გუშაკთა კორპუსის ობიექტები, რომლის შედეგადაც რეალურად უნდა აჯანყებულებმა მეტი შეიარაღება ჩაიგდონ ხელში. რეზა ფეჰლევიმ განცხადება გააკეთა და მოუწოდა ირანის ჯარს და ჯარი არის ცალკე, ჯარი არ არის რელიგიური, ჯარში არა მხოლოდ შიიტები მსახურობენ, არამედ ყველა, რომ ჯარი დადგეს მოქალაქეების მხარეს და დაიცვას მოქალაქეთა უფლებები და მოქალაქეთა სიცოცხლე. რამდენად გააკეთებს ამას ჯარი, ჩვენ ეს არ ვიცით, თუმცა აშკარა არის, რომ ასეთი მოთხოვნა რეზა ფეჰლევის გააჩნია. სწორედ ამიტომ ჩვენ თქვენთან ერთად გავაგრძელებთ ანალიზს და აქტიურად დავაკვირდებით მოვლენებს და მე ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას აუცილებლად შეგატყობინებთ მომავალში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და შევხვდებით შემდეგი ანალიზის დროს.